ხებმა კარგად იციან, რომ უკვე მეორედ იბარებს თეა წოლუკიანი, ეგრეთ წოდებულ საგამოძიებო კომისიაზე ბატონ გიორგი კახარიას, მაშინ, როდესაც წინა ხელისუფლება კახარია გამოდის. დიახ, მაშინ, ასე ითვლება. მაშინ, როდესაც ამ კომისიის შექმნის გამოცხადებული მიზანი, შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, იყო ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული გასამართლება, ანუ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს ჩადენილი დანაშაულების გამოძიება. მაგრამ ჩვენ ხედავთ ვითარებას, როდესაც ნაციონალური მოძრაობის ყოფილი რეჟიმის ძირითადი, ასე ვთქვათ, ფიგურები არ დაუბარებიათ ამ კომისიაზე. გულისხმობს სააკაშვილს, მერაბიშვილს. სააკაშვილი საპატიმროშია და სასამართლოში იბარებენ. საპატიმროშია, მაგრამ არანაირი პრობლემა მას პირდაპირ ეთერში, მათ შორის სახელმწიფო მედიის საშუალებით პირდაპირ ეთერში საკუთარ ამორჩეულთან საუბრის არ აქვს და რომ ქონოდათ სურვილი ამასაც მოაგვარებდნენ. სააკაშვილი იმდენ სასამართლო საქმეშია ახლა. სააკაშვილი არა, მერაბიშვილი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი გვარის დასახელება შეიძლება, ვინც პირველ რიგში უნდა ეხილა საზოგადოებას ამ კომისიაზე, მაგრამ ხედავთ, რომ მათ ნაცვლად უკვე მეორედ ამ შემთხვევაში იბარებენ გიორგი კახარიას, რომლის პოზიციაც იცით თქვენ, რომ მას არ აქვს არაფერი დასამალი და რა თქმა უნდა მეორედაც მივა. მას ამით ვერ შეაშინება, სიმართლე გითხრათ, არ მისაუბრია მე მასთან. პირადად, როგორც პირველ შემთხვევაში, ესეც მაშინ ვამბობდით ჩვენ, რომ ეს მისი პერსონალური გადაწყვეტილება, ეს გადასაწყვეტია ესე ამბობ. დიახ, ეს არ იყო პარტიული გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ პარტიაშიც მოსაზრებები თითქმის ნახევარზე იყო გაყოფილი, ნაწილი ემხრობოდა მისვლას, ნაწილი იყო წინააღმდეგი. ნუ საბოლოო ჯამში ბატონმა კახარია მიიღო ეს გადაწყვეტილება ინდივიდუალურად და დღეს ჩვენ აი იმ კომისიაზე მისვლის შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, მე პირადად ვთვლი და ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე ამის ადასტურებს, რომ ეს იყო სწორი ნაბიჯი. სწორი ნაბიჯი, რადგან ოცნება, რასაც აკეთებს ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ აი ჰიბრიდულ ომში ამყოფებს საქართველოს მოქალაქეებს. ხომ ინფორმაციით ძალადობს, ყოველდღიურად ძალადობს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. ვიღაცამ ეს ადამიანები ხომ უნდა დაიცვას ამ ზემოქმედებისგან, ამ ზეწოლისგან ხომ უნდა დაიცვას. ამიტომ ამ შემთხვევაში ბატონ კახარიას ჰქონდა როლი, რომ მისულიყო ოცნების მოედანზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია და ფაქტორია. მისულიყო ოცნების მოედანზე და რა თქმა უნდა მოურიდებლად პირდაპირ პირში ეთქვა სიმართლე და პირში ეთქვა სიმართლე და ყველასთვის, ასე ვთქვათ, ცხადი გაეხადა თუ რეალურად რასთან გვაქვს საქმე. სწორედ ეს არის დიანა ის მთავარი, რაც აღიზიანებს დღეს ოცნებას. ახლა რა ხდება ამ ჩორჩანას ეპიზოდთან დაკავშირებით? ეს იყო ერთადერთი შეიძლება ითქვას ის იშვიათი გამონაკლისი, როდესაც ქართულმა სახელმწიფომ მოახერხა და ისე, რომ მშვიდობა შეინარჩუნა და არანაირი სამხედრო დაპირისპირება, შემდგომი სამხედრო ესკალაცია ამას არ მოყოლია, დაიცვა საქართველოს მიწა, დაიცვა საქართველოს მოქალაქეები. ამ საგუშაგოს დადგმა მისი პერსონალური გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ დღეს ყველა რაღაცნაირად ხელს იშვერს მისკენ ის ადამიანები, რომლებიც ამ გადაწყვეტილების თანამონაწილეები უნდა ყოფილიყვნენ. ძალიანაც რომ მზდომებოდა ბატონ კახარიას, რომელიც იმ დროს არ იყო, მინდა შეგახსენოთ, პრემიერ-მინისტრი. შინაგან საქმეთა. მაშინ ის იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, ძალიანაც რომ მზდომებოდა. ეს იმდენად კომპლექსური სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გადაწყვეტილება იყო, რომ ვერც ერთ შემთხვევაში ამას თვითნებურად ვერ გააკეთებდა. აქ იყო ჩართული მინიმუმ რამდენიმე სახელმწიფო სტრუქტურა, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსება ჭირდებოდა, გზა იყო გასაყვანი, ადგილობრივი თვითმმართველობა, გუბერნატორი, გამგებლები და ასე შემდეგ. და ჩვენ გავხსენოთ იგივე წულუკიანის ამ ეგრეთ წოდებულ კომისიაზე მისი დაკითხვის დროს რა იყო წულუკიანის მთავარი კითხვა, რომ რატომ თურმე იქ რაღაც ოფიციალური პროცედურები იყო შესასრულებელი, მათ შორის რუსეთისთვის და საოკუპაციო მხარისთვის რაღაც შეტყობინება იყო გასაგზავნილი და ეს უნდა გაეკეთებინა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. და ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს ეკითხება, სუსმა რატომ არ გააგზავნა შეტყობინება, ხვდებით ხო, რა დონის ანუ აბსურდთან გვაქვს საქმე და თქვენ თუ არ გაქვს, ჩვენ მოგაწვდით იმდროინდელ არქივს, სადაც გამოდის ბატონი გომელაური და ძალიან დიდი სიამაყი და მათ შორის ქალბატონი წულუკიანი და მათ შორის დღევანდელი ოცნების კიდევ ბევრი, ასე ვთქვათ, სახე, რომელიც მაშინ ამ გადაწყვეტილებას ამართლებდა, მიესალმებოდა ერთადერთი მოკრძალებული ადამიანი, ვინც ამაზე რაღაც არანაირი განსაკუთრებული არც პიარი შექმნა და არც რაღაცა განსაკუთრებული გმირობა და არ შერაცხა, ეს მართლაც გმირული საქციელი იყო თავად ბატონი გიორგი კახარია. და არის იქ სიუჟეტი, სადაც კახარია საუბრობს იმაზე, რომ ის რაც ომით დავკარგეთ, აუცილებლად შრომით და მშვიდობით და საქმით უნდა შევინარჩუნოთ, ამ დროს გომელაური ცეცხლის გახსნაზე საუბრობს, რაღაც ისე ბაქი ბუქობს იმ ინტერვიუში. ამიტომ რა თქმა უნდა, ხა დღეს და კიდევ
სხვათა შორის ერთ საინტერესო დეტალს ამბობს ლია ბოდიშვილი გომელაური აი 2019 წლის ინტერვიუში ამბობს რომ ეს ტერიტორიებიო ჩვენო ეხლა კი არ დავკარგეთ ეს 2012 წლის შემდეგ ანუ ნაციონალურ მოძრაობას აბრალები და 2012 წლის შემდეგ დაიკარგა და ხეხა რაღაცა ნელ-ნელა ხდება ამ საოკუპაციო ხაზის გადმოწევაო და ხა მთავარი რაც აქ მოხდა ეს კარგად უნდა იცოდნენ ჩვენმა მოქალაქეებმა მთავარი რაც მოხდა ის რომ საოკუპაციო ხაზი არ გადმოწეულა და ეს მოხდა სწორედაც აი გახარიას გიორგი გახარიას და მისი გუნდის სახელმწიფოებრივი ზეწოლკიანი აპელირებს იქ ახლო სოფლის მკვიდრზე რომელიც იყო ასევე გამოკითხული და რომ დღე დაკარგეს ამ საგუშაგოს ჩადგმის შემდეგ და ასევე ეს ბრალი რომელზეც პროკურატურა საუბრობს საკმაოდ მძიმედ გამოიყურება მათ შორის უცხო ორგანიზაციების თან რაღაც თანამშრომლობა და ასე შემდეგ ანუ მთლიანი დასახელება საქმის რა მოლოდინები არსებობს ამას თქვენ აღიქვამთ რაღაც პოლიტიკური ბრძოლის ნაწილად თან ახლა ვინ შედის ამ არჩევნებში და ვინ არ შედის სხვა თემაა მაგრამ ხელისუფლება ფაქტია რომ არის საარჩევნო კამპანიაში და იცის რომ გახარია ნამდვილად შედის ამ არჩევნებში ამიტომ ის რაღაცნაირად მას აღიქვამს ამ არჩევნების თავარ თქო მოწინააღმდეგეთ თუ აი რა თემაა თქვენ როგორ გაქვთ ახსნილი ეს პოლიტიკურ გუნდში გეტყვით ეს გავს ამ ცნობილ ქართულ ანდაზას ორი კურდღლის მაძებრის შესახებ ხო ახლა ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ საბოლოო ჯამში ამ ორი კურდღლიდან ოცნება ვერცერთს ვერ დაიჭერს მაგრამ პირველი ეს გახლავთ ის რომ მას რა თქმა უნდა აქვს ჩაფიქრებული ოცნებას ასე ვთქვათ ანგარიშწორება პირადი ანგარიშწორება ბატონი გახარიას მიმართ ეს არის ამ საქმის ერთი მდგენელი და მეორე მდგენელი ეს არის იმ ასე ვთქვათ როგორ გითხრათ კაპიტულანტური მაამებლური პოლიტიკის გაგრძელება ჩვენი ქვეყნის მთავარი მტრის რუსეთის საამებლად და მათ სასარგებლოდ იმიტომ რომ ეს ხო არ არის ცალკე განყენებული ეპიზოდი ჩვენ გვახსოვს ივანიშვილის სამხრივი ბოდიში ოკუპანტის მიმართ ჩვენ ხედავთ აი ამ იზოლაციონარისტურ პოლიტიკას რასაც ქვეყანა სრულ იზოლაციამდე მიყავს და მარტო გვტოვებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარების და სტრატეგიული პარტნიორების გარეშე ჩვენი მთავარი მტრის რუსეთის წინაშე და რა თქმა უნდა ოცნებისთვის გახარია არის ყველაზე მთავარი პოლიტიკური კონკურენტი იმიტომ რომ თავად ეს ჩორჩენას ეპიზოდი მე ვიგულისხმე როცა მთავარ კონკურენტზე ვლაპარაკობდი ვიგულისხმე რომ ზუსტად 100%-ით ვინც მიდის არჩევნებში იმათ შორის კი ბატონო აი არჩევნებსაც შევეხებით რა თქმა უნდა მაგრამ ნახეთ რის თქმა მინდა აი ჩორჩენას ეპიზოდი ძალიან მოკლედ რო ავხსნათ აი ერთ წინადადებაში რო ავხსნათ რაზე მეტყველებს ეს მეტყველებს იმაზე რომ როდესაც გახარია იყო ოცნებაში მაშინ ამ ქვეყანაში იყო მშვიდობა, მაგრამ ეს მშვიდობა იყო შენარჩუნებული ისე, რომ სახელმწიფო იდგა თავის პრინციპულ პოზიციაზე, მას არ დაუკარგავს ღირსება, მას არ დაუკარგავს სტრატეგიული პარტნიორობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და დღეს ყავს ოცნება ხელისუფლებაში, მართალია არალეგიტიმურ ხელისუფლებაში, მაგრამ კვლავ ყავს ოცნება, კვლავ გვაქვს მშვიდობა, მაგრამ ნაცვლად ღირსეული სახელმწიფოსი ყავს კაპიტულანტური სახელმწიფო. გიორგი, ასე აღვიქვათ, ელოდებით თუ არა გახარიას ვერ გასაღდება ვერანაირ ელოდებით თუ არა გახარიას დაკავებას, თუ ეს მაინც დარჩება წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილად ეს თემა, როგორც იყო კოკაინი და სხვადასხვა თემები, სხვადასხვა არჩევნების წინ. დენა, მიცით როგორ გითხრათ, ახლა დღევანდელი ოცნებისგან ყველაფერი მოსალოდნელია. ნუ ეს რეალურად ჩვენ უკვე სახეზე სხვა რედაქცია ეს უკვე ივანიშვილის ყველა დეტალს ემჩნევა, მაგრამ ჩამოყალიბებული ავტოკრატიული რეჟიმი, რომელსაც შეუძლია ისეთი აბსურდული ბრალდებით, რაც არის ეს ჩორჩანას ეპიზოდი, არა თუ უბრალოდ აბსურდული ბრალდებით, არამედ ქვეყნისთვის სასარგებლო აი გმირული საქციელის გამო დაგიჭიროს. ანუ ესეც ელოდებით თუ არა შეგვიძლია წავიდეს. ნუ ყველაფერს ველოდებით ზოგადად, მაგრამ აქ მთავარი ეს არ არის. მთავარი არის ის, რომ ჩვენ გადაწყვეტილებაზე თუნდაც ასეთი, ასე ვთქვათ, რეაქციით და ასეთი ნაბიჯით, რაც შეიძლება იყოს ამ პოლიტიკური ძალის ლიდერის დაკავებას, თქო უკიდურესი ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ისინი გავლენას ვერ იქონიებენ. თქვენ იცით, რომ ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, ჩვენს გადაწყვეტილებებზე გავლენას ვერავინ ვერ ახდენს, ვერც ოცნება, ვერც ნაციონალური მოძრაობა, ვერც მათი განაყოფები, ჩვენ ვართ ჩამოყალიბებული ჩვენს პოზიციაში, მათ შორის იმ პოზიციაში, რაც ითვალისწინებს არჩევნებში მონაწილეობას და ამ გზიდან და ამ გადაწყვეტილებიდან ჩვენ ვერავინ ვერ გადაგვაყოფს. ეს არის სხვათა შორის შეკითხვა არჩევნებში, მაგალითად წარმოვიდგინოთ სცენარი, როცა გახარიას აპატიმრებენ, ესეც პარტიას არ გადაახედინებს არჩევნებში მონაწილეობას. ბუნებრივია, არც ერთ შემთხვევაში ჩვენ ვართ საკმაოდ მტკიცედ
პრინციპულები ამ საკითხში და რა თქმა უნდა, ახლა მიუხედავად იმისა, რომ გიორგი გახარია არის ჩვენი პარტიის ლიდერი და რა თქმა უნდა ეს მძიმე დარტყმა იქნება, ახლა ეს რო ასე არ ვთქვათ და ასე არ იყოს ბუნებრივია, ეს არ იქნება სიმართლე, მაგრამ თითოეული ჩვენგანი ახლა ასეთი შემართებით ჩვენი გუნდი მინდა გითხრათ არც მახსოვს, როდის იყო ბოლოს. იმიტომ ჩვენ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ გვაძლიერებს, ამიტომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ჩვენ მხარეს არის სიმართლე. ეხა ეს ბოლოდროინდელი კვლევაც მინდა შეგახსენოთ, თქვენს გადაცემაშიც იყო, თუ არ ვცდები ამაზე საუბარი. კი, დღეს იეგო კაჭკაჭიშვილს ველაპარაკეთ. ბევრი იქ ცოტა რამდენიმე ესეთი საკითხიც იყო, რომელიც საჭიროებს კიდევ დამატებით თითქოს განმარტების, მაგრამ თავარი ისიც ჩემთვის ამ კვლევაში რა იყო დიანა, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის მხოლოდ 1/13 არის ზოგადად წინააღმდეგი ამ ეტაპზე არჩევნებში მონაწილეობის. ანუ ამ ქვეყნის დიდი უმრავლესობა, მოსახლეობის დიდი უმრავლესობა, ანუ 2/3. იქ ჩაშლილში არის ურჩევნიათ ერთად არჩევნები და ასე შემდეგ. ამიტომ განვაზოგადე. მთავარი აქ არის როგორ უყურებენ ჩვენი მოქალაქეები არჩევნებს, როგორც ხელისუფლების ცვლილების დემოკრატიულ მექანიზმს და ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, სწორედ რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა არის პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალა, რომელსაც მიაჩნია, რომ ხელისუფლების ცვლილება შესაძლებელია მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი გზით და არჩევნები არის ის დემოკრატიული ინსტრუმენტი, ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური დემოკრატიული ინსტრუმენტი, რომლის გამოყენებისგან უარის თქმას ჩვენ არ ვაპირებთ. ამიტომ ამ გადაწყვეტილებაში მიუხედავად იმისა, რას მოიმოქმედებს ოცნება, რამდენად ხა ეს მუქარებიც არ არის, ხო, ჩვენთვის ახალი. ხა ეს ხომ არ არის პირველი შემთხვევა გიორგი გახარიაზე, თქვენს გაიხსენეთ ჯერ კიდევ კოკაინის ამბავი და ამასაც რომ თავი დავანებოთ, ბოლო ერთ წელიწადში რამდენი თავდასხმა ვიხილეთ, მათ შორის ფიზიკური თავდასხმა. და მათ შორის ივანიშვილის პირდაპირ სატელევიზიო მუქარები. ასე რომ რა თქმა უნდა ჩვენ ეს ვერ შეგვაშინებს, რაც შეეხება კომისიაზე მისვლას, როგორც პირველ შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც ეს იქნება ბატონი გახარიას პერსონალური გადაწყვეტილება და ის ამ გადაწყვეტილებას მიიღებს, მაგრამ ლოგიკურად მე შემიძლია დღეს ჩავთვალო, რომ ის არც ამ შემთხვევაში გაექცევა, ასე ვთქვათ, ამ ვითარებას და მივა ოცნების მოედანზე პირდაპირ მათ მოედანზე. მაინც იქნება თუ არა თქვენს თქვენ გადაწყვეტილებაზე მივხვდი რომ გახარიას პატიმრობაში იქნება თუ არა ესეც არ ახდენს გავლენას, მაგრამ იქნება თუ არა არის თუ არა თქვენთვის საინტერესო სხვა პარტიების პოზიცია ამ თემაზე, იმიტომ რომ ეს ახლა ერთ-ერთი ყველაზე სადავო თემაა პოლიტიკურ პარტიებს შორის. მათ შორის სალომე ზურაბის არჩევნებშიც გასვლა არ გასვლა. ეს არის ჩვენთვის ეს რომ საინტერესოა, თქვენ გახსოვთ ის ცნობილი კითხვა, რომელიც ჩვენ საჯაროდ დავუსვით სწორედ იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც იმ პერიოდისთვის, როდესაც ჩვენ ეს კითხვა დავსვით, დაახლოებით 1 თვის წინ, იმ პერიოდისთვის, ახლა ლელომ შეიცვალა პოზიცია, რასაც მე ვესალმებით, იმ პერიოდისთვის ისინი იყვნენ ჩამოყალიბებული, რომ უცხადებდნენ ბოიკოტს მუნიციპალურ არჩევნებს და ჩვენ დავუსვით ძალიან მარტივი და მკაფიო და ყველასთვის გასაგები შეკითხვა. იმ შემთხვევაში თუ ისინი ნამდვილად აპირებენ ბოიკოტის გამოცხადებას, მაშინ რა ალტერნატიულ გეგმას თავაზობენ საქართველოს მოსახლეობას. აი 4 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები რომ ჩატარდება და ბოიკოტი რომ ექნებათ გამოცხადებული, 5 ოქტომბრიდან რა პოლიტიკური რეალობა შეიძლება იყოს ჩვენს ქვეყანაში იმ ვითარებაში თუ ისინი დარჩებიან ბოიკოტში. ჩვენ ამ კითხვაზე პასუხი სამწუხაროდ არ მეგვიღია, ერთადერთი რა შედეგიც ამან გამოიღო და ეს ნამდვილად იყო ამ სწორად დასმული კითხვის შედეგი, რომ ლელომ გახსნა ეს დისკუსია, რასაც ჩვენი კითხვის პასუხად იყო თქვენ ასე უყურებთ. ასე იყო ყოველ შემთხვევაში თუ გადავხედავთ თანამედროვეობას, ამას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, მთავარია რომ გახსნა და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ლელო ბოლომდე გაყვება ამ გზას და მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც ემოციაზე კი არ იქნება დაფუძნებული, არამედ იქნება პრაგმატული, სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება. ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც პარტიების პოზიცია ამ თემაზე თქვენ არ გაწუხებთ ამ ვითარებაში, იმიტომ რომ ოპოზიციას რაიმე ტიპის შედეგის ჩვენება უნდა, ბუნებრივია ორი პარტიით ამ შედეგს ისედაც გართულებულ საარჩევნო გარემოში როგორ აჩვენებს. დიახ, ნახეთ, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვისაუბროთ ჩვენს ქმედებაზე, ჩვენს ტაქტიკაზე. ახლა ჩვენ ამ პარტიებთან იცით თქვენ რომ კოორდინაციის პრობლემა იმ თავარ საკითხებზე, თავარ ორ საკითხზე, რაც არის ხელახალი არჩევნების დანიშვნა და უკანონო პატიმრების გათავისუფლება, ეს კოორდინაცია გვაქვს. მქონდა, მომავალშიც გვექნება, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ეს ორი საკითხია, რაზე ჩვენ შეიძლება კოორდინაციაში დავრჩეთ, მათ შორის წინააღმდეგობის პლატფორმაზე. სხვა ყველა დანარჩენი ეს არის ინდივიდუალურად მისაღები გადაწყვეტილება. მაგრამ შედეგიზე კი ბატონო, ნახეთ, რაც შეეხება ერთიანობას.
იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთვისაც რთულია ამ პარტიებთან ერთიანობაზე საუბარი, გასაგები მიზეზების გამო ეს არ არის სიახლე ჩვენი მოქალაქეებისთვის. ახლა ჩვენ საპარლამენტო არჩევნებამდეც ვამბობდით, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან და მის ნებისმიერ განაყოფთან ნებისმიერი ტიპის კოალიცია ჩვენთვის წითელი ხაზია, ბუნებრივია ეს გადაწყვეტილება ჩვენ არ შეგვიცვლია, მაგრამ ერთიანობა საჭიროა, ამას ჩვენც ვხედავთ და სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ ვართ უკვე იმ ეტაპზე, დიანა, როდესაც გადაწყვეტილებაში რომ ვღებულობთ არჩევნებში მონაწილეობას, უკვე ჩამოყალიბებული ვართ და გადასული ვართ უკვე ნეიტრალური, პოლიტიკურად ნეიტრალური, არაპარტიული კანდიდატების შერჩევის პროცესით. ლელოსთან? თუნდაც ლელოსთან. ამიტომ როცა ის ჩამოყალიბდება, იმიტომ რომ არ ვიცით ჯერ როგორ იქნება მათი საბოლოო. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი რომ ჩამოყალიბდებიან, მაგრამ სხვა პარტიებსაც ეხებათ ეს. ჩვენ რადგან ვიცით რომ ამ პარტიებთან რთულია და შეიძლება ითქვას შეუძლებელიც ჩვენი ერთიანობა, ამიტომ თავაზობთ მათ, რომ მოდი, რადგან გამორიცხულია ის, რომ ჩვენ შევთანხმდეთ პარტიულ კანდიდატებზე, მოდი შევთანხმდეთ არაპარტიულ კანდიდატებზე. ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანია, რომელიც შეიძლება კარგი როლი შეასრულონ ამ არჩევნებზე, როგორც დამოუკიდებელმა არაპარტიულმა კანდიდატებმა და ამ საკითხში თუ არის შესაძლებელი ერთიანობა, კარი გახსნელია და ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში მხოლოდ მივესალმებით მათ მხარდაჭერას ამ საკითხში. მადლობა ჩვენ სტუმარს, ის გახარიას გუნდს წარმოადგენს.